წელს თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალმა ვირტუალურ სივრცეში გადაინაცვლა საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით თბილისის მერის მხარდაჭერით ფესტივალი ონლაინ ფორმატში 20 მეტ გამომცემელს გაერთიანებს და მკითხველებს თითოეული მათგანის სპეციალურ საფესტივალო ფასდაკლებას შესთავაზებს. წიგნების ონლაინ გამოფენა გაყიდვა კი საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ვებგვერდზე განხორციელდება. 25-დან 27 სექტემბრის ჩათვლით თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. წელს უკვე 22-ად და პირველად ფესტივალის ისტორიის მანძილზე სრულად ონლაინ ფორმატში. სამი თვის განმავლობაში 12-დან 7 საათამდე ყოველდღურად გვექნება ღონისძიებები. ეს არის ლიტერატურული საგამომცემლო პროგრამა. თუმცა ერთი რაც ჩვენს საკუთარ თავს ასე ვთქვა, საჩუქარი გაუკეთეთ და ჩვენს მონაწილეებსაც ცოცხალი სცენა შევინარჩუნეთ, რომელსაც არ ეყოლება მაყურებელი, მაგრამ ჩვენი ავტორები, გამომცემლები თუ ლიტერატორები მოვლენ ამ სცენაზე და სწორედ იქიდან გადაიცემა უკვე ჩვენს სტრიმის საშუალებით გადაიცემა Facebook-ზე ეს ღონისძიებები პირდაპირ ეთერში. ფესტივალის ინიციატორები და მხარდამჭერები პოსტპანდემიურ დროს ამ ფორმასა და საშუალებას დასჯერდნენ, რათა წყვეტა არ მომხდარიყო მკითხველს, მწერლებსა და გამომცემლებს შორის. ყველაფერი დაიგეგმა ზუსტად ისე, როგორც ტრადიციული ფესტივალისას ხდება ხოლმე. 25 სექტემბერს 12 საათზე Facebook გვერდზე თბილისი International Book Fair, თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი პირდაპირი ჩართვების რეჟიმში დაიწყება. ფესტივალი დაიყო ორ ძირითად ელემენტად. ერთი, რომელიც არის პროგრამა, განთავსდება თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის Facebook გვერდზე, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული ადგილიდან იქნება live ჩართვები სრულად ამ სამი დღის განმავლობაში და ძალიან საინტერესო ღონისძიებებს ჩვენი დამთვალიერებელი შეძლებს რომ პირდაპირ ეთერში უყუროს. რაც შეეხება გამოფენა გაყიდვის ნაწილს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე და ვიცი რომ გამომცემლებიც და მკითხველებიც განსაკუთრებით ელიან სპეციალურ შეთავაზებებს, ფასდაკლებებს, ეს უკვე განთავსებულია სპეციალურად მოწყობილ ბაზაზე ჩვენს ვებ გვერდებზე. თბილისის წიგნის ფესტივალში 20-ზე მეტი გამომცემლობა გაერთიანდება. მკითხველს თითოეული მათგანი სპეციალურ საფესტივალო ფასდაკლებას შესთავაზებს. წიგნების ონლაინ გამოფენა გაყიდვა კი განხორციელდება საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ვებგვერდზე. იქნება ახალი გამოცემები, ახალი თარგმანები, საინტერესო შეხვედრები და დისკუსიები. ყველაფერი ზუსტად ისე, როგორც ფიზიკური სახით შეიძლება ყოფილიყო, მხოლოდ ახლა ვირტუალურ სივრცეში. მიუხედავად ასეთი მდგომარეობისა, რომელიც მთელ მსოფლიოში და საქართველოშიც არის გამეფებული, ჩვენ გამომცემლები, ავტორები არ წვეთ მუშაობას, ვაგრძელებთ ახალ პროექტებზე, ახალ გამოცემებზე მუშაობას ყოველდღიურად და ის, რასაც პირდებოდით მკითხველს წლის დასაწყისში, წლის განმავლობაში, ვფიქრობ, აუცილებლად უნდა შევასრულოთ. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის მიერ ორგანიზებული თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი სამი დღის განმავლობაში მკითხველებს, დამთვალიერებლებსა და გამომცემლებს ვირტუალურ სივრცეში უმასპინძლებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია კურიერი პირდაპირ.